Hey, მეგობრებო, მე ნიკა ვარ და იცოდი თუ არა, რომ Huawei 2018 წლის ყველაზე გაყიდვადი ბრენდის სტატუსი მოიპოვა და მსოფლიოში წამყვანი ადგილი დაიკავა. ასეთი შედეგი მან ზუსტად მრავალ სეგმენტიანი სმარტფონების წარმოებით დაიმსახურა. 2019 წელი კომპანიამ ახალი ბიუჯეტური სმარტფონი დაიწყო, რომლის წინამორბედმა საკმაოდ ბევრის გული დაიპყრო. წლევანდელი მოდელი კი კიდევ უფრო მრავალ სიახლეებს გვთავაზობს. შეეგებით Huawei P Smart 2019-ს. გასული წლის P-Smart-თან შედარებით შეიცვალა დიზაინი. Smartphone-ის ანაწყობში მეტალი აღარაა გამოყენებული და ამჯერად ის მთლიანად პოლიკარბონატის unibody კორპუსია შემოსილი, რაც უდაოდ უკან გადადგმული ნაბიჯია. ის ხელში არ სრიალებს, თუმცა ძალიან ადვილად იკიდებს ნათითურებსა თუ პატარ-პატარა ნაკაწრებს, რაც დამეთანხმებით არც თუ ისე სასიამოვნოა. ასეთ კომპრომისებზე კომპანია საფესო სეგმენტის ჩამოკლების მიზნით წავიდა, რამაც გაამართლა, მაგრამ ამას რომ დავანებოთ თავი, ბევრად გაუმჯობესს და სხვა მახასიათებლები. წინა მხარეს 6.21 ინჩიანი ეკრანია განთავსებული, რომლის ჩარჩოები რეკორდულად მცირეა ბიუჯეტური სმარტფონისთვის. ზედა მხარეს კი უკვე ტრადიციული ნახევარკუნძულის მაგივრად კამერის მცირე ჭრილი გვხვდება წყლის წვეთის ფორმით და მე თუ მკითხავთვის ძალიან ლამაზად და მოდერნისტულად გამოიყურება. წვრილი ჩარჩოების ხარჯზე საკმაოდ კომფორტულია P-Smart-ის ერთხელში დაკავება, რაც უდაოდ დიდი პლუსია. IPS ეკრანის რეზოლუცია Full HD პლუსია და ფერების თუ სიმკვეთრის მხრივ უკმაყოფილო არ დარჩენილი ვარ. აი სიკაშკაშე ცოტათი უფრო მაღალი რომ ყოფილიყო დღის პირობებში, ნამდვილად უკეთესი იქნებოდა. დიდსანაბეჭდი კვლავ უკანაა, ასევე რა თქმა უნდა ხვდება სახის გამბოკვაც, რომელიც ნაკლებად უსაფრთხოა, სამაგიეროდ ბევრად უფრო სწრაფი და კომფორტულია. Huawei უკვე წლებია smartphone-ებს თავისი წარმოების Kirin პროცესორებზე აწყობს და გამონაკლისი არც P-Smart 2019 აღმოჩნდა, რომელიც ახალ 12 ნანომეტრიან Kirin 700-ზე მუშაობს. ყოველდღიური სამუშაო შესრულება და სოციალური მედიის ქროვა აქ ეგრეთ წოდებული ლაგების გარეშე მუშაობს, თუმცა ერთადერთი სადაც smartphone-ის ბიუჯეტურობა ჩანს, ეს თამაშებია. მარტივი თამაშები უპრობლემო და აი PUBG-ში კი ზედმეტად ბევრი frame drop-ია. თამაში რა თქმა უნდა შესაძლებელია, თუმცა ფლაგმანების დონის წარმატებას აქ ნამდვილად არ უნდა ველოდოთ. სამაგიეროდ დიდი იმედები შეგვიძლია 3400 მილიამპერიან ელემენტზე დავამყაროთ, რომელიც თავისუფლად გაუძლებს მთლიანი დღის დატვირთულ სამუშაოს. ბრიგ შემთხვევაში კი მეორე დღესაც. ინტერფეისის მხრივ smartphone-ი Android 9 Pie-ზე მუშაობს და ტრადიციულად EMUI-თაა შეფარული, რომელშიც სიახლეები საერთოდ არ გვხვდება. ზუსტად ამის გამო გამიკვირდა სისტემის პარამეტრებში ახალი Android-ი რომ ნახე. ცვლილებების ნაკლებობის გამო ის ფაქტობრივად უხილავია. ორმაგი კამერა აღარ წარმოადგენს სიახლეს და ის ყველა სეგმენტში ტრადიციად გადაიქცა. P-Smart-ის მთავარი კამერა 13 მეგაპიქსელიანია F1.8 დიაფრაგმით, მეორე კი დამხმარე 2 მეგაპიქსელიანი სენსორია პორტრეტული რეჟიმისთვის. დღის განათებაში სურათები დეტალური და ნათელი გამოდის, კარგია ფერებისა და ჩრდილების გადმოცემაც. არის ხელოვნური ინტელექტის ფუნქციონალიც, რომელიც ფერებს კიდევ უფრო ამკვეთრებს, თუმცა აღნიშნული როგორც ყოველთვის გემოვნების მიხედვით. აი დაბალ განათებას რაც შეეხება, აქაც მკვეთრად იგრძნობა smartphone-ის ბიუჯეტურობა, თუმცა თუ კი ეცდებით კარგი ფოტო ნამდვილად გამოგივათ. საბოლოო ჯამში P-Smart 2019 სერიის ღირსეული გამგრძელებელია. პოლიკარბონატის კორპუსზე გადმოსვლა შესაძლოა ნაკლად ჩაითვალოს. სამაგიეროდ ის ბევრ სხვა ასპექტშია გაუმჯობესებული, როგორიცაა უფრო თანამედროვე დიზაინი და ტექნიკური მონაცემები. ასეთი smartphone-ი კი სწორედ ისეთი ადამიანისთვისაა, ვისაც არ სურს ჩამორჩეს ტრენდულობას და ამავდროულად საკუთარ ჯიბესაც არ მიეყენოს დიდი ზიანი. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და Instagram-ი. ჩვენ კი მომდევნო ვიდეოში შევხვდებით. იყურე წინ.